მოგესალმებით, ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი, მე ლანა ჯაფარიძე ვარ. კორონავირუსის გავრცელებასა და შემთხვევების ზრდასთან ერთად მეცნიერებმა დაადასტურეს, რომ COVID-19-ის გართულებების რისკი მაღალია ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებში. ასევე აღსანიშნავია ენდოკრინული სისტემის კვებისა და ნივთიერებათა ცვლის დარღვევებით გამოწვეული პათოლოგიების. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს და იმპულსის კითხვებს ენდოკრინოლოგი ჯაში უპასუხებს. მოგესალმებით, ალბათონო ლია, მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობათ. ქალბატონოლია, ენდოკრინული სისტემით გამოწვეულ დაავადებებს შორის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც შაქრიანი დიაბეტია. რა საფრთხეს უქმნის კორონავირუსი დიაბეტის მქონე პაციენტებს? გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემა გაშალეთ. დიაბეტი არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი თანმხლები დაავადება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს, ესე ვთქვათ, კორონავირუსული ინფექციის ძალიან ცუდი სცენარის განვითარება. ვინაიდან ჩინეთის მაგალითზე, ევროპის მაგალითზე, ამერიკის მაგალითზე თუ ვიმსჯელებთ, პირველი ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორია არტერიული ჰიპერტენზიის შემდეგ, ეს იყო თანმხლება შაქრიანი დიაბეტის თანარსებობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა პაციენტებმა ესე ვთქვათ, ხელი არ შეუწყონ იმას, რომ მოხდეს დაავადების დეკომპენსაცია. აუცილებლად შაქრიანი დიაბეტის დროს დაავადება უნდა იყოს კომპენსირებული, რომ არ მოხდეს, ესე ვთქვათ, ინფექციური პროცესის პროგრესირება და დაავადების გადასვლა, COVID ინფექციის გადასვლა მძიმე, ესე ვთქვათ, ფორმაში. ვინაიდან ამ COVID ინფექციას ახასიათებს ძირითადად მსუბუქი მიმდინარეობა, საშუალო სიმძიმე და მძიმე მიმდინარეობა. ან დიაბეტიანი პირები ეს ითვლებიან ერთ-ერთ რისკის ფაქტორის მქონე ადამიანებად, რომელთა შემთხვევაში შეიძლება დაავადება განვითარდეს მძიმედ. ამიტომ პირველ რიგში უნდა გქონდეს შევინარჩუნოთ გლიკოზირებული ჰემოგლობინი, მაქსიმუმ 7%-მდე, უნდა გქონდეს მიღწეული დიაბეტიან პირს მაქსიმალური კომპენსაცია დაავადების, რათა არ მოხდეს შესაძლო დაინფიცირების შემთხვევაში, დიაბეტის დეკომპენსაციასთან ერთად, ესე ვთქვათ, სეპტიური შოკის მიღწევა და შემდეგ ინტენსიურ თერაპიაში მკურნალობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დიაბეტი იყოს მოვლილი, რაც შეიძლება მაქსიმალურად. ქალბატონოლია, ხშირად საუბრობენ, რომ ჭარბიწონა ვირუსის გართულების რისკ ფაქტორს წარმოადგენს. ჭარბიწონა კი ხშირ შემთხვევაში ენდოკრინულ დაავადებებს უკავშირდება. როგორ შეიძლება გართულდეს კორონავირუსი ჭარბიწონის დროს? ანუ ჭარბიწონით გამოწვეული ძალიან მნიშვნელოვანია წონის კონტროლი, ესე ვთქვათ, მეტაბოლური კონტროლი. ვინაიდან ჭარბწონას თუ არის ძალიან ჭარბიწონა ადამიანს ახასიათებს ჭარბწონა, ამ შემთხვევაში ადგილი აქვს დილის ანოეს სინდრომს. კერძოდ ესეთი ადამიანები ძილში ხდება სუნთქვის შეკავება. შესაბამისად, ესეთი გარკვეული ჰიპოქსიური მომენტი ამ ადამიანებს ისედაც ახლავთ. შესაბამისად, შეიძლება კიდევ თანხლებად გქონდეს, ესე ვთქვათ, სურფაქტანტის დეფიციტი, ეს თვითონ ამ ფილტვის ფუნქციური მახასიათებელია და ამ შემთხვევაში ვინაიდან ჰიპოქსიური მომენტი ისედაც ახლავთ ჭარბწონიან პაციენტებს, ესეც ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორია, რომ ასეთ ადამიანებს შეიძლება დავჭირდეს რეანიმაციაში მკურნალობა, შესაბამისი თანხლები მხარდაჭერით. ამიტომ ესეც მაქსიმალურად უნდა იყოს, ესე ვთქვათ, წონა გაკონტროლებული. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ჭარბწონიანმა პაციენტებმა მაქსიმალურად უნდა დაიცვას თავი ინფიცირებისაგან. ვინაიდან ესეც წარმოადგენს ერთ-ერთ სერიოზულ მიზეზს აინფიცირების შემთხვევაში, არა კეთილპროგნოზირებადი შეიძლება გახდეს ამ სიტუაციაში ინფექციის მიმდინარეობა. ასევე კიდე ძალიან მნიშვნელოვანია თუ არის წონის დეფიციტი.
ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პაციენტებში, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში შეიძლება შეიქმნას გარკვეული სახის პრობლემები ცილოვაკოებასთან დაკავშირებით, ნივთიერებათა ცვლის დარღვევებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ადამიანს ჭარბწონასთან ერთად აქვს დიაბეტის თანხმედრა, აი ამ შემთხვევაშიც კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ამ პაციენტების სწორი მართვა. ვინაიდან ამ შემთხვევაში შეიძლება ადგილი ჰქონდეს თავიდან აი სიმპტომებიდან გამომდინარე, თქვენ იმდენჯერ გააშუქეთ COVID ინფექცია, მე ხა ამ სიმპტომებზე არ გავჩერდები, მაგრამ თუმცა სიმპტომებიც იცვლება, ახლდება ასე რომ ვთქვათ და ემატება სიმპტომები. ემატება, თანდათან ემატება, ინფექცია ახალია, ჩვენც ახლა სწავლობთ, არა მარტო ჩვენ მთელი მსოფლიო ახლა სწავლობს ამ დაავადების მიმდინარეობას და აქედან გამომდინარე შეიძლება ახლდეს უმადობა, შეიძლება პაციენტი ვერ ჭამდეს. თუ ამ შემთხვევაში შაქრიანი დიაბეტი აქვს თანხლებად, შეიძლება პირიქით ჰიპერგლიკემიის ნაცვლად მივიღოთ ჰიპოგლიკემია. ამიტომ ამ დაავადებას უნდა მკაცრი კონტროლი. აუცილებლად უნდა იყოს მკურნალობის სქემაში ჩართული ენდოკრინოლოგი, რათა მოხდეს შესაბამისი გაკონტროლება, აი ამ ნივთიერებათა ცვლის მიმდინარეობის. აუცილებლად უნდა მოხდეს შესაბამისი ადეკვატური მკურნალობის სქემის შერჩევა, სითხის მიღების დინამიკის შერჩევა. ძალიან მნიშვნელოვანია, თუ თანხლებად ესეთ ჭარბწონიან პაციენტებს ხშირად თან ახლავს დისლიპიდემია, ხშირად შეიძლება ჰქონდეს ღვიძლის თანხლები პათოლოგია, ცხიმოვანი ჰეპატოზი, შეიძლება ჰქონდეს გულსისხლთა დაავადებები. ესეც გარკვეულწილად რისკს ზრდის ამ პაციენტის, ესე ვთქვათ, დაინფიცირების შემთხვევაში, გარკვეული ჩივილების და ფილტვის დაზიანების რისკი ინფექციის ფონზე შეიძლება გაიზარდოს. ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებზეც მინდა რომ ვისაუბროთ. არის თუ არა ჰიპერ ან ჰიპოთირეოზის სახიფათო, როდესაც კორონავირუსზე მიდის საუბარი? თუ დაავადება არის კომპენსირებული, ნებისმიერი დაავადება, რაც შეეხება ენდოკრინულ დაავადებას, კომპენსირებული ფარისებთან რაღაც განსაკუთრებული კვლევები ამ მხრივ არ არსებობს, მაგრამ ვინაიდან გარკვეულწილად ჩვენი ენდოკრინული დაავადებები ძირითადად ხასიათდება იმუნიტეტის დაქვეითებით, ასევე ჰიპოთირეოზის დროს, ჰიპერთირეოზის შეიძლება რაღაც იმუნურ სისტემაში ჰქონდეს გარკვეული ცვლილებები, ამ შემთხვევაში შესაძლებელია ეს ხალხიც გახდეს ამ ინფექციის სამიზნე. ძირითადი აქცენტები მაინც კეთდება იმუნური სისტემის მდგრადობაზე, ვინაიდან როგორც არის ლიტერატურაში აღწერილი, დაახლოებით მოსახლეობის 80%-ს ეს დაავადება ინფექცია გადააქვს მსუბუქი ფორმით, დაახლოებით ესე ვთქვათ 15% შემთხვევაში შეიძლება დაჭირდეს მხარდაჭერა ჰოსპიტალური, უბრალოდ ეს იქნება ჟანგბადით მიწოდების სახით და დაახლოებით 5%-ში შეიძლება დაგჭირდეს ინვაზიური ჩარევა ინტენსიური თერაპიის სპეციალისტების მხრიდან. აქედან გამომდინარე, ნებისმიერ ქრონიკულ დაავადებას, რომელიც შეიძლება ცოტა იმუნიტეტის დეფიციტით მიდიოდეს, შეიძლება თან ახლდეს ამ ინფექციური პროცესის გამწვავება. აუცილებელია პირველ რიგში აი ეს პაციენტებმა ესე ვთქვათ, მოწესრიგებული იყოს ჰორმონალური ფონი. აუცილებლად უნდა გაგრძელოს. თუ მოწესრიგებული არა, ამ შემთხვევაში მაქსიმალურად უნდა დაიცვან რეკომენდაციები და უნდა დარჩნენ სახლში, რომ არ იყვნენ რისკ ჯგუფში. ქალბატონო ლია, ენდოკრინული სისტემის პათოლოგიებს შორის საყურადღებოა ასევე თირკმლზე და ჯირკვლის დაავადებები. არის თუ არა ამ შემთხვევაში კავშირი კორონავირუსთან? ამ კონკრეტულ შემთხვევაზე რას გვეტყვით? ზოგადად თირკმლზე და ჯირკვლის დაავადებებიდან ძალიან მნიშვნელოვანია თირკმლზე და ჯირკვლის უკმარისობის შემთხვევები. არის ქრონიკული უკმარისობა თირკმლზე და ჯირკვლის, ესეთი პაციენტები ღებულობენ გარკვეული ჯგუფის პრეპარატებს, გლიკოკორტიკოიდებს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში აუცილებელია ადეკვატური ზომების მიღება ენდოკრინოლოგიის მეთვალყურეობის ქვეშ, რომ დაინფიცირების შესაძლო შემთხვევაში არ ჰქონდეს ადგილი, ესე ვთქვათ, თირკმლზე და ჯირკვლის მიერ კრიზის
კრიზისის განვითარებას, უკმარისობის კრიზისის განვითარებას. ამიტომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მკურნალობის სწორი ტაქტიკის არჩევა ასეთ პაციენტებში, რომ თუ დაინფიცირდა, შესაბამისი ადეკვატური მკურნალობა მისი ქრონიკული პრეპარატების შემთხვევაში აუცილებლად უნდა ჩატარდეს. გარდა ამისა, აუცილებელია გარკვეული სახის პროფილაქტიკური წინასწარ პროფილაქტიკური საშუალებებით აუცილებლად უნდა შეთანხმდეთ ექიმთან ამ თემასთან დაკავშირებით და შესაბამისად ერთიანად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები. აქვე მინდა გკითხოთ იმუნურ სისტემაზეც. თვითიზოლაციის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია იმუნური სისტემის გამართული მუშაობა. დაგვეხმარება თუ არა იმუნიტეტის გაძლიერებაში D ვიტამინი და D ვიტამინის მიღება როგორი ფორმით შეიძლება. ვიცით რომ მზისხივები გამოყოფს აქტიურად D ვიტამინს, თუმცა გარეთ გასვლა მეტნაკლებად გვეკრძალება. ასეთ შემთხვევაში რა ხდება, როგორ შეიძლება ამის შევსება? ნამდვილად ეხლა ზუსტად სულ ახალი კვლევა ირლანდიულმა ჯგუფმა გამოაქვეყნა კვლევა D ვიტამინთან დაკავშირებით, ზუსტად COVID ინფიცირებულ პაციენტებთან მიმართებაში. ძალიან მნიშვნელოვანია D ვიტამინის ადეკვატური შევსება, ვინაიდან D ვიტამინის დეფიციტის პირობებში ინფექცია ძალიან ადვილად შეიძლება მოერიოს ორგანიზმს. ამიტომ უნდა ვეცადოთ, ვინაიდან ეხლა მთავარი მოწოდებაა დარჩის სახლში სოციალური დისტანცირება, ხელების ხშირი დაბანა. აქედან გამომდინარე, არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ჩვენ ვიაროთ გარეთ და რაღაცა ეს ისოლაციის სახით მივიღოთ D ვიტამინი. ჯერ ერთი დოზას, რაც ორგანიზმის დეფიციტის შესავსება ჭირდება, მაინც ვერ შეივსებს ორგანიზმი დღევანდელი მზიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება შესაბამისი რაოდენობით D ვიტამინის მიღება ყოველდღიურად, იმუნიტეტის სტიმულაციის მიზნით. ეს ამ კვლევის შედეგად გარკვეული აქცენტები არის ამ იმუნური სისტემის მდგრადობის მომატებასთან დაკავშირებით, D ვიტამინთან მიმართებაში. ასევე D ვიტამინის დეფიციტი თუ არ გვაქვს პაციენტთან ან ავსებთ შესაბამისად და ეს დისტრესის განვითარების რაღაც გარკვეული პროცენტი შეიძლება შემცირდეს. ესეც ჯერ არის დაუდასტურებელი კვლევით, რაც შეეხება მეორე მოსაზრებას, მაგრამ ესეც არის ჰიპოთეზა ჯერჯერობით მითი შესწავლა, მაგრამ მე მაგალითად ჩვენ მოსახლეობას ურჩევ, რომ ადეკვატური დოზით 2000 მილიგრამი ეს არის ახალ გაიდლაინებით D ვიტამინის ადეკვატური დოზა, ნებისმიერ პაციენტს შეუძლია მიიღოს D ვიტამინის სპეციალური აბები. არის დღეს გაყიდვაში ძალიან კარგი გერმანული პრეპარატები, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია ჩავართოთ ჩვენს ყოველდღიურ მოხმარებაში და აუცილებლად ეს უნდა მოხდეს ექიმთან შეთანხმებით. ეს შეგვიძლია გავუკეთოთ საკუთარ თავს, რომ ცოტა იმუნიტეტის სტიმულაცია მოვახდინოთ. ძალიან სასარგებლო რეკომენდაცია იყო ეს კონკრეტული, მადლობა დიდი. პაციენტებთან ურთიერთობაზეც ვისაუბროთ, დისტანციური კონსულტაცია რამდენად მნიშვნელოვანია ამ დროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ ინფექციის კონტაგიოზურობიდან, ანუ ადვილად გადადებიდან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების სოციალური დისტანცირება. როდესაც ჩვენ ამის რეკომენდაციას გავცემთ ექიმები, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ავტომატურად გადავდივართ ყველა, ესე ვთქვათ, ონლაინ მომსახურების რეჟიმში. ეს იქნება მობილური ტელეფონი, ეს იქნება ინტერნეტი, ეს იქნება სხვადასხვა ბატონოლია, თქვენ როგორ მუშაობთ ამ დღეის მონაცემებით, რა ხდება თქვენთან? ნებისმიერად ჩვენ მუშაობთ, ჩვენი ცენტრი მთლიანად გადასული ვართ ონლაინ მომსახურებაზე, ანუ ონლაინად ვეხმარებით, ანუ ონლაინ ვეხმარებით პაციენტებს. ანუ ჩვენთან კონსულტაცია ხდება ტელეფონით, ინტერნეტით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ამბულატორიული ნაკადების შეზღუდვა საავადმყოფოში. ამბულატორიული ნაკადი უნდა შეიზღუდოს, ვინაიდან ძალიან ხშირად ხდება აი იქ დაუცველობა აი ამ დისტანციის და შესაძლებელია თვითონ აი ამ რიგში დგომის შემთხვევაში რაღაცა ვერ მოხდეს აი დისტანციის შენარჩუნება და მოხდეს პაციენტის დაინფიცირება. ეს ჩვენ არაფრად არ გვჭირდება, ამიტომ წინასწარი შეთანხმების გარეშე საავადმყოფოში პაციენტი დღევანდელ დღეს არ უნდა მოვიდეს. წინასწარ უნდა მოხდეს შეთანხმება. თუ რა თქმა უნდა გადაუდებელი შემთხვევა არ არის. თუ რა თქმა უნდა, დიახ, თუ ეხა რაღაცა გადაუდებელი
შეუძლებელი შემთხვევა არ არის. თქმა უნდა, თუ რაღაცა ეხა მწვავე შემთხვევა არ არის, მე ვამბობ ჩვენს პაციენტებზე, ამბულატორიულ პაციენტებზე, რომლებიც შესაძლებელია ჩვენ კონსულტაცია გავუწიოთ ტელეფონით. აქედან გამომდინარე, ჩვენმა მთავრობამ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ ინსულინ თერაპიაზე მყოფი პაციენტები, მათ ჭირდებათ სპეციალური რეცეპტები, დაუშვა ის, რომ შეუძლიათ პირდაპირ მიმართონ აი ამ აფთიაქს, რომელიც გავცემს და პირადობით გასცემს ინსულინს და პირადობით შეუძლიათ უბრალოდ ინსულინის აღება, რომ ზედმეტი, ესე ვთქვათ, ვიზიტებისგან დავიცვათ პაციენტები და გარეთ გამოსვლისგან. ესეც ერთი მნიშვნელოვანი. პაციენტს აუცილებლად მომარაგებული უნდა ჰქონდეს საკუთარი ჩხირები, თუ დიაბეტთან მიდის საუბარი, ვინაიდან დიაბეტია პაციენტს ჭირდება თვითკონტროლი სახლის პირობებში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს სახლში საშუალება, რომ გარკვეული სახის საკუთარი დაავადების შესახებ ინფორმაცია მოგვაწოდოს. აქედან გამომდინარე, აუცილებლად პაციენტები უნდა იყვნენ მომზადებული ბინაზე, ესე ვთქვათ, მონიტორინგისთვისაც. ბინაიდან უკვე ჩვენ ვიმყოფებით შიდა გადაცემის ეტაპზე, შესაბამისად აუცილებელია თითოეულმა პაციენტმა გავითავისოთ და თითოეულმა ადამიანმა გავითავისოთ ჩვენი პასუხისმგებლობა, რომ სტაციონარში მიმართვა არ გულისხმობს მსუბუქი შემთხვევების მკურნალობას. ვინაიდან არ არის გამორიცხული, რომ აი ხვალზე თუ ნაკადი ძალიან გაიზრდება, შესაძლებელი ამბულატორიულადაც მოგვიწიოს პაციენტების ბინაზე მართვა. ეს შეეხება მსუბუქ შემთხვევებს, როდესაც არ არის სუნთქვის უკმარისობა, როდესაც არ არის ისეთი გართულებული მიმდინარეობა დაავადების, შესაძლებელია და აქვს ადამიანს საშუალება ჰქონდეს გარკვეული ცალკე ოთახით, იყოს თვითიზოლაციაში და თავი დაიცვას და ოჯახის წევრები, ესე ვთქვათ, ინფიცირებისაგან. ან ამბულატორიული პირობები ახსენეთ. ამბულატორიულ პირობებში როგორ უნდა ხდებოდეს ენდოკრინული დაავადებების მქონე პაციენტების მართვა? თქვენ რა რჩევებს გასცემდით ამ დროს? ამ დროს როგორ არის, არსებობს სპეციალური პროტოკოლი, რომელიც შექმნილია სახლის პირობებში, ანუ ამბულატორიულ პირობებში პაციენტების მართვის შესახებ, საეჭვო ან დადასტურებულ შემთხვევებში. აქედან გამომდინარე, თუ პაციენტს დაეწყო რაღაც ინფექციის ნიშნები, არავითარ შემთხვევაში პირდაპირ საავადმყოფოში არ უნდა მივიდეს. აუცილებლად უნდა მოხდეს ინფორმირება ცხელი ხაზის, აუცილებლად უნდა მოხდეს ოჯახის ექიმთან, ან მკურნალ ექიმთან, ენდოკრინოლოგთან სატელეფონო კონსულტაცია. ამ შემთხვევაში შესაბამისად ხდება გასაუბრება და ხდება ტელეფონით, ან ტელემედიცინით, ან ჩართვით, ხდება შეფასება, რამოდენად საჭიროა ამ პაციენტის ჰოსპიტალიზაცია. თუ აქ არ არის საშუალო სიმძიმეა და მძიმე სიმძიმეზე საუბარი, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია პაციენტი დავტოვოთ ბინაზე და გაუწიოთ ბინაზე, ესე ვთქვათ, კონსულტაცია ისევე თერმოკონტროლის სახით, ისევე თუმცა ჯერჯერობით ბინაზე მკურნალობა, როგორც ვიცი, არ ხდება და ეს ალბათ სამომავლოდ იგეგმება მსგავსი სახის მკურნალობა. ღმერთით არ დაგჭირდება. შეიძლება არ დაგჭირდეს, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ეს მაინც უნდა ვიცოდეთ და რომ დაგჭირდეს, ამ შემთხვევაში უნდა ვიყოთ მზად. ამ შემთხვევაში უნდა ვიყოთ მზად, რომ თუ რაღაც განსაკუთრებული ფაერის მძიმე უკმარისობა, რაღაც მნიშვნელოვანი არ არის, ამ შემთხვევაში ვეცადოთ ზედმეტი ვიზიტი და საავადმყოფოში თავი შევიკავოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია ზოგადად, აი სახლში დარჩენა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური დისტანცირება და სპეციალური წესით ხელების დამუშავება. ეს ყველაფერი ერთმანეთთან თანხმდებათ, ანუ ერთად წარმოქმნის იმ ძლიერ თავდაცვის საშუალება, რამაც შეიძლება თავიდან აგვარიდოს, ესე ვთქვათ, მასშტაბური გავრცელება ამ ინფექციის. და საუბრის დასასრულისკენ რა უნდა გაითვალისწინონ იმ ადამიანებმა, რომლებსაც ენდოკრინული წარმოშობის ქრონიკული დაავადებები აწუხებთ. პრინციპში თქვენ კი თქვით რეკომენდაციები და რჩევები, კიდევ რამეს ხომ არ დაამატებდით და ვასრულებთ გადაცემას. დავამატებდი აუცილებლად, რომ პირველ რიგში თავისი წამით მარაგი უნდა ქონდეს ამ პაციენტებს, აუცილებლად თუ არის ქრონიკული დაავადებული პაციენტი, ეს იქნება შეეხება ფარისებრის პრეპარატებს, ეს შეეხება დიაბეტის პრეპარატებს, თირკმელზე და ჯირკვის სამკურნალო პრეპარატებს, ეს შეეხება სხვა ნებისმიერ ქრონიკულ დაავადებას, ამ შემთხვევაში პაციენტს უნდა ქონდეს საკუთარი პრეპარატების მარაგი. აუცილებლად პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული
გასული, რომ თუ მაღალი სიცხე დაფიქსირდა, მიიღოს პარაცეტამოლი და არ მიიღოს სხვა პრეპარატები, აუცილებლად უნდა შებეცადოთ კონტაქტი ექიმთან გქონდეს ტელეფონის საშუალებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ სიტუაციაში კიდე გავმეორდები და ვიტყვი, რომ ეს არის დავიცვათ სოციალური დისტანცირება, აუცილებელია ხელების დამუშავება და აუცილებლად დავრჩეთ სახლში. და ასე ალბათ აუცილებელია ვიცოდეთ ვისთან გქონდა კონტაქტი და თუ ეს იქნება ძალიან ცოტა, ჩვენც ვიქნები დაცულები და გარშემო მყოფებიც იქნებიან დაცულები. დიდი მადლობა ქალბატონო ლია ჩართვისთვის, რომ გამონახეთ და ჩაგვერთეთ. ჩვენი გადაცემა კი დასრულდა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს შეკითხვებს ენდოკრინოლოგი ლია ჯაში პასუხობდა. მე კი ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.